არჩევნები გაყალბდა. არც მშვიდობიანად ჩაულია და არც დემოკრატიულად. ეს არის თითოეული ადამიანის ნაყიდი ხმა. ეს არის სრული ქაოსი. ძალიან კარგად არის. ფოთაშორის 107-დან 107-დან არასოდეს რაც მე თავი მახსოვს ბოლო არჩევნები 10-15 არჩევნები არ მახსოვს 107-დან არც ეს არ ჩაულია. ეტყობა ხალხის მიეჩვია არჩევნების ნორმალურად ჩატარებას. ცოტა მეტი განათლება, მეტი კულტურა და ყველაფერი რიგზია. მე არ ვიცი, მე არ წופილ ვარ და არც ვიცი რა. ძალიან მე მგონია რომ ძალიან ის იყო გაყალბებები. აი ისინი ვინც ისე იდგნენ და ხალხს აგიტაციას უდარებდნენ რომ რა ნომერს უნდა მიეცათ. ჩვენ და შესანიშნავად ჩაიარა. არაფერი ცუდი ინციდენტი არ მომხდარა. ისე რომ ყველა კმაყოფილი დავჩით. ჩვენც და ისინიც რა ქვია კანდიდატებიც. არ ვიცი, გენაცვალი არ ვესწრებოდი არჩევ. ზარ არის სასიამოვნო ნამდვილად არა. რითი უნდა ვიყოთ კმაყოფილები, რითი არჩევლო? არაფრით არა ვარ კმაყოფილი. როდის გადაშენდება ეს მთავრობა რომ მოვიდეს ეს ნორმალური მთავრობა? ძალიან კარგად წინვალეთ ჩაიარა არჩევნებმა. თქვენც კარგად ხედავდით როგორ ჩანდა და როგორ მიმდინარეობდა, რა ვიცი, მე ვერაფერს გეტყვით ახლა. შეტუაცა ნორმალური იყო, მე წავედი. ვიცი არც სპორი იყო, არც არაფერი იყო, ძალიან ნორმალურად გაიარა.